მოგესალმებით მეგობრებო. აი ის სტაფა რომელიც გავწმინდე სპეციალური ხსნარით და ახლა ყველაფერს დეტალურად გაგიხსნით. დიასახლისებმა ესე იგი კარგად ვიცით რომ ტაფაზე აი ეს რაც მოვაცილე ეს არის მიმწვარე ცხიმი, ხო, როდესაც ცხიმი შხეფებს ასხავს ეს ტაფაზე იკრავს მე ცეცხლზე ყოფნის დროს, რა თქმა უნდა, ეს ცხიმი იწვის და რჩება ასეთი ლაქები, ხუასია და ამის მოშორება არის ურთულესი, ურთულესი მეგობრებო და ეხლა გაჩვენებთ ამ საშუალებას, უფრო დეტალურად ვისაუბრებ აი ამ საშუალებაზე, ვიცი რომ ყველას გაინტერესებთ. ჩემ ბებოს წინავს ახლა და ისა ცოტა ხმა და ბლოსა უბრალოდ რა. აი ესეთი ორი საშუალება ცხიმის მოსაშორებელია, სპეციალური ხსნარებია. მე მარკეტში ვაპირებ წასვლას. ანუ საერთოდ გარეთ რო გალადასვენების დღეს ეხვალე გავდივარ და მინდა რომ მარკეტში შევიარო და აი სპეციალური ხსნარები გადავიღუფასებიც გითხრათ და ზოგადად ვისაუბრო მათზე რა. აი ეს ორი საშუალება არის ცხიმის მოსაშორებელი, სპეციალური სამზარეულოსია. ნახეთ, სამზარეულო შეგიძლიათ გამოიყენოთ მარტო. გამოიყენე, ესე იგი ერთი ტაფა იყო კიდე გასაწმენდი. იმ ტაფაზე გამოიყენე ეს და აი ეს ტაფა რომელიც გაჩვენეთ ახლა გამოიყენე ეს. მაგრამ აი ამას გადაუჯოკრა ამან. არ ვიცი ახლა მარკეტში მაინტერესებს რა ფასებია, მაგრამ ვიცი რომ ეს უფრო ძვირი იქნება ვიდრე ეს და თქვენც რა თქმა უნდა გაჩვენებთ ამას ფასებს და განახლებთ. არის ძალიან მაგარი საშუალება. არი ფიქროთ რომ ახლა სახეხით რომ ხეხე მაგითო გაეცალა არავითარ შემთხვევაში, გამოცდილი მაქვს გამწოვებზე მეგობრებო, აი გამწოვებზე რომ აი ნახეთ აი ეს გამწოვი. აი ეს გამწოვი ისეთი დაბინძურებული იყო მე რომ მოვედი აქ, მაგრამ ეს რა შვება იცით? გლიჯავს, რასაც ქვია ცხიმს გლიჯავს, დამიჯერეთ. გამოცდილი საშუალებაა. ტაფაზე ახლა რო გითხრათ, რომ აი ამ მიმწვარს მაინც უჭირს. უჭირს მაინც მოშორება, მაგრამ ასია თუ ისია, თუ ცოტა ხანი გავაჩერებთ ერთი რამდენჯერმე კიდე დავასხავთ, ვთქვათ, ჩამოურეცხოთ, დავასხავთ და ცოტა ხანი ერთი ნახევარი საათი 20 წუთი რო გაჩერდეს, ვფიქრობ, რომ უფრო უკეთეს შედეგს მივიღებთ. ცოტა მოუწესრიგებელი ვარ დღეს, მაგრამ არა უშავს, უცბად ჩემ ბებოს ძინავს ახლა და დრო ვიხელთ რომ ჩამეწერა ვიდეო. ძალიან კარგი საშუალებაა მეგობრებო. აი ეს მ რო აწერია, აქ არის მარკეტი მიგროსი, ხა ვინც თურქეთში იმყოფებით იმ მათ ეცოდინებათ ეს მარკეტი და იქ იყიდება, არ ვიცი სხვა მარკეტებში თუ იქნება. საქართველოში თუ არის ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ საქართველოში არის ერთი პრობლემა, აქ ნაყიდი პროდუქცია და საქართველოში ნაყიდი პროდუქცია ძალიან განსხვავდება. არ ვიცი ძალა აქ დაკარგული თუ რამე სურევენ თუ რა ხდება, არ ვიცი, მაგრამ მე ესე იგი ჩემი გამოცდილებიდან მიზახი სიფკრემი ნაყიდი მაქვს საქართველოში, მაგრამ ვერ მივიღე ის ეფექტი, რასაც აქ ნაყიდის სიფით ვღებულობდი. ეს ფაქტია. აგრეთვე ანალოგიური შემთხვევა მქონდა,
სარეცხის კონდიციონერზე, რომ იგივე მარკას ყიდულობ თქვა საქართველოში, მაგრამ არა აქ ის სუნი, რაც აქ ხდებით და რაღაცა ხდება რა, ან პატენტები შემოდის, ან კიდე ურევენ რაღაცებს რა, ხო ხდებით რა. საქართველოში ეს პრობლემა არის ახლა, ნუ რავინ, ნუ მას ვისაუბრეთ ახლა, რომ არა და ნუ და აზვიადებ და არა, არ ვაზვიადებ, მეგობრებო. იცით აგრეთვე ფხვნილები, სარეცხის ფხვნილები, მარილიანი ფხვნილები შემოდის, თუნდაც იყოს თურქეთიდან შემოდის და პატენტებული, ალბათ არც ეს არ არის გასაკვირი, ხო რომ შემოვიდეს ხო, იმიტომ რომ არავინ არ აკონტროლებს უასია და ამიტომაც გაზდით, გაზდით და ეს მინდა და რომ გამესიარებინა თქვენს, მეგობრებო. არ ვიცი საქართველოში რამდენად ხარისხიანი თუ არის ეს საშუალებები, რამდენად ხარისხიანი იქნება, მე ამის გარანტიას ვერ მოგცავთ, მაგრამ მე რომ მოვედი ამ ოჯახში, ეს დამხვდა აქ და არის არაჩვეულებრივი საშუალება. კარადებს, ეს იგი ცხიმები იყო შეწუწული, კარადის დაბლა, ეს გასქურა, სადაც ახლოს მდებარე კარადებია, იქ იწუწება ეს ცხიმები და როგორი იყო იცით, აი ძალიან ცუდი შესახედი იყო, მაგრამ აი იმ სახეხის დახმარებით და აი რა შვება იცით, ცხიმს რვას ხავ ხო, აი ადნობს რაღაცნაირად და მართლა ერთი ღრუბელის ჩამოსმით სცილდება. გაოცებული დავში, არაჩვეულებრივი საშუალებაა და ძალიან მინდა შევიძინო ეს და საქართველოში გავაგზავნო. აი ესე მეგობრებო, ძალიან აირია ამინდი, ისეთი კარგი ამინდი იყო დიდი თუ ავდექით და ეხლა რაღაცნაირად მოიღრუბლა და გაგვიწვიმდა. ჩორბა მოუმზადე ჩემ ბებოს, ამ ჩორბას ეძახიან ეზოგელინ ჩორბას. ძალიან მოსწონს ჩემი გაკეთებული ჩორბები. იცადეთ ფოკუსირებას ახდენს. აი ამ ჩორბაში შერეულია, ესე იგი ბურღული, ბრინჯი და ოსპი. ასეთი სახით არის მომზადებული ეს ჩორბა. მოუმზადე აგრეთვე ყაბაყის კატლეტები. ძალიან გემრიელი გამოვიდა სხვათა შორის. ხვალე ახლა იზინზე რომ გავდივარ. ხვალე იზინზე რომ გავდივარ, ანუ დასვენების დღეზე აქ იზინს ეძახიან. გავუმზადე რომ საჭმელი დაუტოვო. მარტო რჩება ხოლმე სხვათა შორის. მე რომ გავდივარ ახლა, მე საღამოთ ვიბრუნდები სახლში და მთელი დღე ახლა თვითონ ვიცხელებს, ჭამს და ხო ხდებით რა, ანუ ფლაფისი არ არის ახლა. ნახევრად მოსიარულე რა ამდენ სახეხებს ვთქვათ, რომ თვითონ მიხედოს თავის თავს, ერთი ეგ არის რომ მეუბნება, რომ ღამე მიჭირსო რა, დარჩენაო, მაინც ეშინია, ეტყობა სახლში რომ არავინ არ არის, მარტო დარჩენისე ეშინია. ხო და საღამოთი მოდივარ ხოლმე ბრუნდები, ისე 24 საათიანი მაქვს მე დასვენება, ანუ თუ დამჭირდება ვთქვათ 24 საათიანი დასვენების დღის აღება, რა თქმა უნდა ვისარგებლებ ამით, მაგრამ არ მჭირდება ამჟამად და არ ვიყენებ. ერთ სიტყვით, ხვალე გავდივარ მეგობრებო დასვენების დღეზე და ნახოთ რა ვიცი, აბა როგორი ვიდეო გამოგვივა. ფასებსაც გაჩვენებთ, რა ფასებია პროდუქტებზე, ასეთ საწმენ საშუალებებზე, სარეცხ საშუალებებზე, ვისაც გაინტერესებთ, ტანსაცმელებზე და კიდე სხვა რამეზე, რავი შევხედავ კიდე რის გადაღებას მოვახერხებ, ნახოთ. წავედი ახლა და დანარჩენს ჩემი ოთახიდან გეჭუკჭუკებით. ესე იგი, ერთადერთი ადგილია ჩემი ოთახი, სადაც თავისუფლად ვგრძნობ თავს. ანუ კამერები არ აყენია რა, ხო ხდებით. ხო და ოჰ, ერთ სული მაქვს ხოლმე რომ შემოვიდე ჩემ ოთახში რა. ეხლა თავი მაქვს დასაბანის, ეხლა გარეთ უნდა გავიდე. კალორიები დავწვავ, უნდა ვივარჯიშო რა, ანუ სწრაფად სიარ უნდა ვიარო და მე რომ ვალ აბანოში შევალ თავს დავიბან, მოუწესრიგდები რომ ხოლმე მოწესრიგებული გავიდე დასვენების დღეზე. აი ესეთი მოკლე ვიდეო გამოგვივიდა, დღევანდელი ვიდეო,
ესეც მოвахერხე როგორც იქნა მომენტი დავიჭირო ჩემ ბებოს ეძინა და მეც ვისარგებლე ამ დროით მაგრამ ნახოთ ხან იძინებს ხან არ იძინებს ხოლმე რა ვიცი რანაირად ხან სულ არ იძინებს ხან ზედიზედ იძინებს და რავი რა როცა მიხერხდება მაშინ ვიწერ ვიდეოებს რა შეეხება ახლა ძალიან ბევრი გეგმები მაქვს აი რჩევები ძალიან კარგი რჩევები მაქვს დიასახლისებისთვის მაგრამ აი არ მიხერხდება რა რაღაცნაირად რო ჩავწერო ეს ვიდეოები რა იმიტომ რომ უნდა გაჩვენო თუნდა რაღაცა ხო ხდები მთელი რიგი პროცესებია და ვერ ვახერხებ რა ამ ოჯახში ვიდეოების ჩაწერას თორე გეგმები და ისინი რა ქვია რა უნდა გადავიღო ეს ვიცი რა ანუ გონებაში მაქვს ხო ხდებით მაგრამ აი ვერ ვახერხებ ვიდეოების ჩაწერას სამწუხაროდ. ძალიან დაძაბული ვარ, აი თავისებურად ეს კამერები რო აყენია ხო და რო ვიცი რო გიყურებენ, აი არ ხარ ადამიანი ისეთი გახსნილი რა, როგორც უნდა იყო, აი როგორც ჩემ ძველ ვიდეოებში ვიყავი, გავიხსენი მე და თავისუფლად დავიწყე მოქმედება, საუბარი და რა ვიცი, ყველაფერი. აქ ესე არ ვარ რა. ერთადერთი აი ჩემ ოთახში თავისუფლად ისიც ჩემ ოთახში ახლა როგორ არის ისიც ჩემი ოთახის გვერდზე ეგრევე არის ბებოს ოთახი ხო და საღამოთი აი გვიან დილითაც ვერ ვიწერ ჩემ ოთახიდან ვიდეოს იმიტომ რომ ლაპარაკის დროს ისმის მე გაიღუწებს რაღაცა ხო ხდებით და არ მინდა რომ შევაწუხო და მე არ თქვას რომ აი დილაუთენია ვიღაცებს ელაპარაკება და რაღაც ხო ხდებით რა ამ ყველაფერს ვერიდები და აი ეს ესეთ სიტუაცია. კარგი ამინდი გამოვიდა ახლა. წეღან კი ეწვიმა. უცბად მოიღრუბლა აირი ამინდი, მაგრამ შენიერ მზიანი ამინდი გამოვიდა ახლა და მეთქი დრო ვიხელ თუ გავიდე, გავიარ, გამოვიარო. თან აქ არის ერთი აქვი არის მაღაზია ოზდილეკი რა, ვინც თურქეთში იმყოფებით, გეცოდი იმათ მაიციან. სხვათა შორის ძალიან ხარისხიანი ბრენდი, მარკა რა, ესეთი. ხო და იმ მაღაზიაში გავალ რა, ცოტა მოშორებით არის და თან მაწყობს რა, იქამდე რომ მივიდე და მოვიდე, მშვენიერი სიარული გამომივა რა, მშვენიერად დავწავ კალორიას. აი ესე მეგობრებო. ესეთი დღე მქონდა, თმაც არ მაქვს ნორმალურად დავაცხნილი. დიდით ესე იგი ავდექი გავამზადე საუზმე, მე საუზმეს რომ მოვჭი დავრეცხე ჭურჭელი, სანამ ჭურჭელი დავრეცხე, სანამ მივალაგე, სანამ მოვალაგე, მოვიდა საჭმლის გაკეთების დრო, გავაკეთე საჭმელი, როგორც დაინახეთ კადრში და ეხლა კიდე საღამოთი მივირთვით, ვჭამეთ, საღამოს ვახშამი იყო ის ჩვენი. სანამ ისიც მივალაგე, მოვალაგე, გავრეცხე ჭურჭელი, აჰა, შემოვედი ჩემ ოთახში. გესაუბრებით თქვენ. აი მე წავიდე ცოტა ზღვისპირას, ზღვისპირასაც გავილი, ხო მაღაზიაშიც გავილი, ზღვისპირასაც გავიპირე რა, ერთ სიტყვით, სუფთაა ეს ჩავლება. წავედი მეგობრებო და ის არის რა ქვია, ვეცდები რომ ძალიან მოკლე პერიოდში გადავიღო ვიდეო. ხვალე გავდივარ მე როგორც დასაწყისში გითხარით და თუ მომიხერხდა ვიდეოს გადაღება, რა თქმა უნდა, გადავიღებ და მოგაწვდით ინფორმაციებს. რა სიტუაცია, როგორი ფასებია, რა რაღეს, როგორ რანაირად. აბაჰე და აბაჰო, წავედი, შევხვდებით მომდენო ვიდეოში. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. ნახვამდის.